Ai am gândit să პირველი კომენტარი გააკეთა ეხა მურუსიძე, მინდა რომ აი ეს კომენტარი ჩვენ მოვისმინოთ, ვინაიდან კარგად მოგეხსენებათ, რომ სწორედ მურუსიძესთან დაკავშირებით, ჩინჩალაძესთან დაკავშირებით და ცენსვაძეზე და შენგელიაზე გააკეთა ეხა ეს დასანქცირება, აი და გთხოვთ ჩავხდოთ აი ეს განცხადება მურუსიძის. Am tot ce am făcut să am tipul departamentis განცხადება ბლინკენის სახელით. Ოთხი მოსამართლის დასანქცირებასთან დაკავშირებით. Მათ შორის თქვენც ხართ. Uf, ara ușus la ușă. Scoreba gagdeldeba, la ușă. Ar de cuți დასანქცირება. Ხანდა არა. Რა ვიცი, თუ დამასანქცირებენ, თავს ხوار მოვიკლავ ახლა, ხო? დაგავაკეთოთ. დაასული იქნება ჩვენთვის კიდადა, მაგრამ ar trebui să scoală, tuțca, pildă pe gătuțo, am jucat la rate, risc de a cam dinia, ca sancțiile vă nu depus, nu e scoală, nu au cant. E mai mult, dar mă zic, voi mecata, e ca tuța, nu e mai cine, iar tu ești este iaris. Am jucat, dar le-a dit, o să am arsul bari, mai am echal, o să arsul au, buhle de amic, am gata, da, și ne și da, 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 anonimia, dar mi-a spus că e la tuehla. America și Constate și Ana, Euro, ca și și Ași, dicite, o voi pa bocem să dau lia, da, ușhoria, ca să da, am ia nu rătă, ca da, da, mi-a. Pardon, Leva, tu ești mis, otri campani mo sa martle, otri tavari mo sa martle, ari sancțiile bule, esho nici n-am strom sa sa martlo sistema, ax probleme vide și ei trebuie, ki tu ești nici nici cu ești chevodes, mat mier da, mat anele, ca da, spati le bebi. Da, tu unde ai zis, are un sabă pitria, da, tu mi-e un sabă mason, e șoțu, ca da, scoți le bebi, ho, ho, da. Rume, ki tchat, scoat rum, da, tu mi-e un sabă martlo, și el mă sabă martlo, zet, ho, tau, argumenti, da, mire, tau, șoat, și sabă mbisad, ai să dau cu ea, mă rog, bine, disimat, ea, ar putea să se fie, ca ne ha, masla. Ar putea tu să se fie, a zis masla, la noi, ca au clas. Ca să dau ivade, marșe nici seba, imagine a rom, ara pe ricanul s-a ținut de vot, scorba și acea mi denia, nici scorba da mi-a nurat, corupția și iar avar, da? Corupția și iar avar, da? S-a ținut și da, scorba da, canon, iar avar. Ui, ha, au cânat, la ieșa, mă, țari, și iar ეხა იყურეთ თქვენ რა კითხვა დასვა ამ ჟურნალისტმა. ეს ხო იმას ნიშნავს, რომ თქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებებს უკვე გარკვეულწილად აი არიო ეჭქვეშო, რომ რამდენად სამართლიანად მიიღეთ. ეხლა უკვე აქ გარჩევა აღარ იქნება. ეს არის კრეფსიტი სახელი მურუსიძე, ჩინჩალაძე, ცერცვაძე. Titeuli mosamartle, zecava ucve, șeteva, ro, ai tkven, vina hart, eha, imat mi mart mire, ho, gadați cotile, vedem, magalitat, armi uriat, situaze, igive, chikuaze, armi uriat, magalitat, igive, situaze, sva mosamartle, zerovle, bicarian, sakalako, sasamartloși, tu sa apelacioși, ne dau trebe na matras, ro, ai tkven, americam, gamogitanat, ganaceni, argendobat, arčen gendobit, am, da, mitom vidzahime, sakartolo, scheli suplebas, imitom, როდესაც გვაქვს აღებული კურსი და ვიზაკით ამერიკისთან მეგობრობა დასავლეთთან, კაცო, აგერ გეუნება ამერიკის შეერთებული შტატები. ფეხებზე მკიდია შენი სასამართლო სისტემა. ფეხებზე მკიდია შენი ყველა რაღაცა, რაღაც სტრაფვა, მაგალითად იგივე რუსეთთან მიმართებით, რომ ვიზები გა. Მე ესე მინდა და ესე გავაკეთებ. დღეს თითეული მოსამართლე არის უკვე დარტყმის ქვეშ და ეხა მოსამართლეთა, ეხა სისტემაში კიდე არიან ადამიანები სამწუხაროდ აი ამ სასამართლო სისტემაში ყოფილი ნაცები, რომლებიც ემსახურებენ ნაც მოძრაობას და არ არის გამორიცხული ჩვენ მივიღოთ აი როგორც როგიერთმა დეპუტატმა და ზოგიერთმა აგრეთვე ისეთმა ერთგულმა ადამიანმა ამ ხელისუფლების გაკეთა განცხადებები რომ გავდივართ პარლამენტზე თქვან ესეთი რაღაცა რომ აი ჩვენ არ გვინდა ამ სისტემაში ყოფნა და ამის საფუძველს იძლევა ის ვოიაჟები კელიდეგნათან აი სურათიც ვაჩვენოთ იქ როგორ დაძრებიან ვიღაც ვიღაცეები იქ კელიდეგნათან და აი ეს მოსამართლეები რომლებსაც გუში იხუტებს კელიდეგნანი ვაჩვენოთ ეხლა კადრი ჩემთვის ეხლა სიმართლე რო გითხრათ თლიან კადრი თლიანი კადრი ვაჩვენოთ აი აქ ეხლა ადამიანები რომლებსაც ასე გუში იხუტებს ხებსაც ჩაიხუტებს როგორ გადადგან ეს ნაბიჯი ეხლა აი კელიდეგნანი ამით რას გვეუბნება რომ ჩემთან ვინც ახართ და ვინც კი ჩემ გარკვეულ სურვილებს ასრულებთ ჩემთან მომავალშიც რო ხელისუფლებას რო შევწვით დარჩები თანამდებობებზე
Americul vizepsat mirep. Da, tu am heli suple bastan, dacă au șirebit, gecnebat, iseti tamoki de bulebaro, tkuen, magalitat, armire, iset gada scotilebas, logor, ce înarguina, mașina, eu da sancții de bit, logor, ce cu adzez, marteco, gata rebuli, sadam, gelogonizeva, logor, samo sa marteleptan, dacă au șirebit. Era tkuen agonia, martla, cercu adzeda, murusi, zis, gada scotilebebi, zgamo, dai sa, ce ne schal, iara, imi zgamo, rundat, gata ehon, ganat gurusi. Da, amitomac vizahiro, ჩვენ უკვე დღევარ სახელმწიფო გადატრიალების მოწყობის კონკრეტული ნაბიჯების ირგვლივ. Მეტი რაღა უნდა იყოს, ერთი ვითხარით, კანონი არ მიგვაღებინეს. Ესა რუსული კანონი არისო და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კანონი იყო. Მოსამართლეებს სანქცირება დააწესეს და გვეუბნებიან, რომ აგიფეთქებთ ამ სისტემასო. Rusetan, როდესაც სასიცოცხლოა ქვეყნისათვის, რუსეთთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მილიონამდე ქართველია იქა და ადამიანები კიდე მიდიან და ეკონომიკურად ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, გვეუბნებიან, რომ რუსეთთან არ ივაჭროთო, ჩინეთთან არ ივაჭროთო, ირანთან არ ქონდეთ ურთიერთობაო. Მოკლედ, შიერი მოკვდით მარტო ჩვენი ეგრეთ წოდებული გეი აქტივისტები იყვნენ მაძღრათო. Აი ეს არის ამერიკის პოლიტიკა და ამიტომ ეხა დებილი ბავშვები ვით, კიდე ვიძახოთ, რომ ჩვენ მივდივართ ამერიკისკენ და ევროპისკენ, ეხუკე მართლა შიზოფრენიის მეხუთე სტადია.